იურიდიული კუთხით ტრენინგების გავლის დასრულების შემდეგ რამდენად შესაძლებლობა იძლევა მათ იგივე პრაქტიკა გაიაროს, თუნდაც აი ამ საქმიანობაზე დაყრდნობით და პრაქტიკული ქეისების საფუძველზე აიმაღლონ მათ კვალიფიკაცია და მე ძალიან მიხარია, რომ საქართველოში თითქმის არ არის, არ ვამბობ ხმამაღალი განაცხადი არ იქნება ეს, იურიდიული მიმართულებით სასწავლებელი გადამზადების კუთხეს ვგულისხმობ და არა კოლეჯს და უნივერსიტეტს, სადაც მსმენელებს შესაძლებლობა აქვთ აიღონ ავტორიზირებული სახელმწიფოს მიერ აღიარებული სერტიფიკატები და ქალბატონ მაიას სწორედ ესეთი სასწავლებელი აქვს, სადაც შესაძლებლობა აქვს მსმენელებს ნებისმიერ დაინტერესებული იურიდიული მიმართულებით სტუდენტს აიღოს კვალიფიციური ავტორიზირებული სახელმწიფოს მიერ გაცემული სერტიფიკატები და მე ძალიან მახარობს ეს ამბავი, რომ არა მხოლოდ თეორიული კუთხე გაქვთ მოგვარებული, არამედ პრაქტიკული გადამზადების შესაძლებლობასაც აძლევთ რეალურ ქეისებზე დამყარებით და ეხლა გადავალ ვითხოვთ ქალბატონ მაიას ხშირად ეთერში. სიამოვნებით და